აი ხედი აქ. რა ვიფიქრეცი? ამა? ხუთაის და ბათუმში ტურნირი ვატარებენ ფეხბურთში. თელავში ხوار გვაგეგე სტადიონი გივიჩო ხელის სასახელობისა კაცო თათანა და თათათანა ერთი ფეხბურთი გუნდი ხო გაგოკეთებინა იქ აჰა რო ხედავ ესე იგი ენაც კი მდგომარეობიდან გამამდის ხო ხედავ რა დღეს რო რა ვერა ხე აა უყურე ერთი ამასა დავარქმევდი მაგალითად ჩვენ ფეხბურთის გუნდსა მიხოი რეინჯერს ჰა და შაუბერამდი კაცო რამდენი ბალღი გახსოვ შენა? გასახეთ შემოიდინა კამიდი გადავითვალოთ. რაო? რამდენი ყვავსო? ეხლა მე მეკითხე ბიჭო, რამდენი ყვავს და ეხლა? მიდი ხო დაუძახეთ. დაუძახეთ. მოდი ბიჭო, მოდი. სადახათ? აა. აა, იგე? შამო. შემოდი. ლევანა, ეგ ერთი. იგე? აა, თედრო, ეგ ორი. მოდი ბიჭო. მერე? ბიჭო. ა, ვასია, ეგ სამი. არქია. ნუკრია, ეგ მოთხი, კარგი ხარ. მოვიდე. ჩალვა, გენაცალე როგოდებს გავსე პაპასა, რამდენი იყო? აი, 1 2 3 6, ეგ არის, ო აირია, გენაცალე, ვაცო. აგე? იდე ვასო კაცო, ე ბალღებს ერთ აიგი ესახელი, რა დამარკმენი, ა? ჩამო, ჩამო. იგე? სადიყავი ბიჯო. ა, აი შეგვინო დალი, აი ე მაიმუნო მამაზა. ეს შეუბენები ბიჭო, რა გვინო დალი? ამის ამოწრუპულია ეგა. გამოიდა შემდეგი, ა? იგე? ჰე, ენაცალე, ჩემოჯილა, ენაცალე. რაღაცნიებს შურო, შენ ხო კარგად ახარ, შურო, აა? აა, როგორ? ყველაფერი მოდი ამაი, ეგე? ეგე უყურე რა. შოუ, როგორ ყველა მე და მე მსგავსა. კენი მაგ ძლიერი, გაიგე შენა. მოდი, ე, ნამოლარავ. შეგენაცალე. ეხლა მათ რიცხვი დავიმახსოვრე და ეხლა ეგე 13-ია, კაცო, აა, ვეღარ გავიგე. ვიღაცა აკლია ამას, აა? არა, ხა, ვიღა აკლია, აკლია. აუყავით, ბიო, ძმა დაიკარგე, აა, თქვენ უნდა მოსოება, ბიო, სადა ასიღრიჯე დაი! თემნაინო, იგე, იგე მოიგე. აი, სამდი შვილო, ა კიდევ აშარ, დავითო ვერ ამენაჭერი. აი, აი. ნუ აცვენ. აი, ეგეთღა უფროსე მაგი და მაშორე თაკედანა. მიდი ჰადროზე, მიდი, მიდი, მიდი. აი, ლობიოები. ოე, სადიყურები, რა ხენი, დაჩეხეშე შაშვილო. არქი ბიჭი ხარ, შენ გასაგებია ყველაფერი. ე, შენა ბიჭო, შენა წალოს мама, შენა. რაიქენი, აბა? გამოუშიბებია შენი გარდიროვიდან. აი, შე, აი, მუნო, შენა, აი, ხალი გააგიჟა, კაცო, სამთვე ნახევარი გვეძებდით ქალზე გარდიროვში. სამთვე ნახევარი, ა? ისე ყურები აქვს თამარ დასაგელეთში როიწოდე შენა, რა? ეფსა. როგორ ტურეშა, მოკაცო, ბაბოი ჩაკეტა, შეიძლება ამდენი ხნით, აჰა. მაგრამ ვაი თქვენი ბრალო პირველი არის დღესა ივნი ოჰო თქვენი დღეა შულო და ხوار მიმღეროთ რამე მარო ხა უნდა მიმღეროთ ჩვენი არა საოჯახოსი მარა მარა რა მარა უნდა ქნათა გამამართი ესა აი ბიჭო როგორც გასავლი ლამინორი დომინორი შამინორი შაუბერე დოლი აბა წავიდა ni balli qual sato alla vicemeria ragi qora viguno suda tolo angageria calo sagme igare mixti tavi vegar davitsavio ragi samshopi aroshi titkmi qela gavitsan varali varla la lo varali varla la lo kamarjus balnevsa ჩემი კიდე უროა ჩემი შენ კეთების მე გაჩენის კი მოგეცა მაგინიჩი სანაო ხალხარა მუშაობს მოდი დავწყოთ ერთი ბიჭი ვარალი ვარალალო ვარალი ვარალალო გამარჯოს ბალღებსა ვაი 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 აი